ატრიუმის გვერდით კი ასევე გაუგებარი არის საფუძველზე გასა არქიტექტურის სამსახურმა თუ გასა საერთოდ ნებართვა. გარკვეულია თუნდაც იმიტომ რომ გვერდით არის სტადიონი, რომელიც მთლიანად კეტა. და საერთოდ მოვითხოვეთ რომ უახლოეს საკრებულო სხდომაზე მობძანდეს არქიტექტორის სამსახური და რატომ ამახინჯებს ქალაქის იერსახეს აი ამ უსახური ეგრეთ წოდებული ბუტკებით, რომელიც 90-იან წლებში იყო ზუგდიდში, გაქვს ეს პასუხი.